ხელვაჩაურის საკრებულოს ასლან კახიძე უხელმძღვანელებს მოადგილის პოსტი კი ვაკანტურია. ხელვაჩაურის საკრებულოს პირველ სხდომას ირინა წუწუნავა აშუქებს. ხელვაჩაურის საკრებულოს ასლან კახიძე უხელმძღვანელებს კახიძე საკრებულოს წევრებმა ფარული კენჭისყრით აირჩიეს. კენჭისყრაში მონაწილეობა 26-ვე დეპუტატმა მიიღო, თუმცა ასლან კახიძეს მხარდაჭერა მათგან 17-მა გამოუცხადა და 6 წინააღმდეგი იყო, ხოლო 3 ბიულეტენი გაბათილდა. ასლან კახიძე კოალიციაში თავისუფალ დემოკრატებს წარმოადგენს. საკრებულოში კოალიციის წევრთა ნაწილი მიიჩნევდა, რომ საკრებულოს თავმჯდომარე უნდა ყოფილიყო ქართული ოცნების კანდიდატი. საკრებულოს ერთ-ერთი წევრი და უხუცესი დეპუტატი გურამ დუმბაძე აცხადებს, რომ საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატურა ცენტრალურ ოფისში შეათანხმეს და მის შესახებ ინფორმაცია მას დღემდე არ ქონდა. აქვე აღნიშნა იმასაც, რომ ასლან კახიძე 17 ხმით იქნა არჩეული, კოალიციას კი საკრებულოში 18 მანდატი აქვს. კულუარებში საუბრობენ იმაზეც, რომ კოალიციიდან მას გაცილებით მეტმა არ დაუჭირა მხარი მის კანდიდატურას. თავად თვითონ მიიჩნევს, რომ მნიშვნელოვანი არ არის მხარი ვინ დაუჭირა, მთავარია რომ იგი აპირებს გუნდურ მუშაობას. ხმა ვინც მომცა, არ აქვს მნიშვნელობა და ვინც არ მომცა, ყველას დიდი მადლობა. ამით მე დავინახე ვინ მიჭერს მხარს, ვინ არ მიჭერს, მაგრამ მაგით არაფერი არ განისაზღვრება. მე მინდა მათთან ერთად ვიმუშაო და რა თქმა უნდა წარმატებული საკრებულო, წარმატებული მუნიციპალიტეტის შევქმნა ჩვენ. გუნდური თამაში კარგად ვიცი. სპორტიდან გამომდინარე, ჩემი საქმიანობა ნავსადგურში იქაც გუნდური მუშაობიდან გამომდინარე იყო ყოველთვის. ერთპიროვნულად მე არაფერს არასდროს არ ვწვიტავდი. შეიძლება არის რიგი საკითხები, რომლის გადაწყვეტაც შემიძლება. და როგორც ასე, ყოველთვის შეთანხმებით, რა თქმა უნდა, ყველას აზრის გათვალისწინებით. მე სურვილი მქონდა კოალიციის შიგნით განხილულიყო კანდიდატურა და შემდეგ მომხდარიყო მისი დასახელება. და უპირატესობას მე მივანიჭებდი ამ კოალიციაში წარმართულ ძალას ქართულ ოცნებას. ქვეყანა იმართება მკაცრად ზემოდან ქვემოთ და მე მიმაჩნია, რომ იმართებოდეს უნდა ქვემოდან ზემოთ და მერე ისევ ზემოდან ქვემოთ. აი ეს წრე უნდა შეკრიბული იყოს. არ არის ეს წრე შეკრიბული. რეჟიმი არ იცვლება. ჩვენ შევცვალეთ ბოროტი სააკაშვილი, კეთილი ღაიბაშვილით. ნახოს შედეგები რა იქნება. დღესვე საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილის კანდიდატურა უნდა დაესახელებინა და წევრებს აერჩიათ, თუმცა ასლან კახიძემ დრო ითხოვა დამატებითი კონსულტაციებისთვის. კახიძის განცხადებით იგი კონსულტაციებს გაივლის ასევე ოპოზიციასთან. დღეს სწორედ ოპოზიცია მოითხოვდა, რომ საკრებულოს თავმჯდომარე იყოს ოპოზიციის წარმომადგენელი, რაც მათი თქმით ხელშეუწყობს მუნიციპალიტეტის დემოკრატიულ მმართველობას. ინდივიდუალური იქნება ოპოზიციის კანდიდატურა თუ ერთიანად შეთანხმდება ოპოზიცია კანდიდატურაზე, ეს ჯერჯერობით უცნობია, თუმცა აქვე აღნიშნავ, რომ ოპოზიცია ჯამში საკრებულოში 8 ხმას ფლობს. მე ვისურვებდი, რომ მოადგილე იყოს ოპოზიციური კანდიდატი, ვინაიდან უფრო იქნება აი ურთიერთკონტროლირებადი მუშაობა. არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ ჩამოყალიბდებით ოპოზიციური პარტიები და წარმოადგენთ თუ იქნება მის საობა მოქმედი ხელისუფლების მხრიდან. ჯამში 500 ხმა სხვაობა 19800 ხმიდან ოპოზიციური ჯამური ოპოზიციისა და ჩვენ დავაკენებთ კანდიდატებს, შეიძლება ნაციონალურ მოძრაობამაც დააყენოს თავისი კანდიდატურა, მაგრამ ხმათა უმრავლესობით დავინახავთ ვის უჭერენ ხარჯს ჩვენ კანდიდატს თუ მათ კანდიდატს დემოკრატიისათვის კარგი იქნებოდა, რომ იმ ხალხს, რომელმაც ქართულ ოცნებას ხმა არ მიცა, რომ იყოს მათი წარმომადგენელი, მათი სახე, მაშინ რა ქვია, ბიუროს წევრი რო იყოს, ბიუროში რო იყოს და იყოს თანამდებობის პირი და არა პატარა ფრაქციის თავმჯდომარე, რომელიც მხოლოდ პარტიულ ინტერესებს ახორციელებს. ხელვაჩაურის საკრებულოს დღის წესრიგში დღეს გარკვეული ცვლილებები შევიდა. მომავალი სხდომისთვის გადაიდო კომისიების დაკომპლექტებისა და თავმჯდომარეების არჩევის საკითხი. ცნობილია, რომ ახალ მოწვეულ საკრებულოში სულ 5 კომისია იმუშავებს, რაც შეეხება ფრაქციებს. რამდენი ფრაქცია იქნება საკრებულოში, ესეც მომავალ სხდომაზე გაირკვევა. მე კი აქვე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ხელვაჩაურის საკრებულოში 4 პარტია იმუშავებს. ეს არის კოალიცია ქართული ოცნება, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ერთიანი ოპოზიცია ნინო ბურჯანიძე და ასევე დავით
თარხან მოურავი, პატრიოტთა ალიანსი, საკრებულოში უმრავლესობით წარმოდგენილია სახელმწიფო გუნდი მართლ პარტიას 18 მანდატი აქვს, აქედან 10 მაჟორიტარული, ხოლო 8 პროპორციული, 4 წევრი ყავს საკრებულოში ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, 3 პარტიული სიით, ხოლო 1 მაჟორიტარი, 3 ხმის უფლება აქვს ერთიან ოპოზიციას ნინო ბურჯანიძეს, ხოლო 1 ხმა აქვს დავით თარხანი მოურავი პატრიოტთა ალიანსს.